ა პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ეს საკითხი რომ 2020 წელს ძალიან პოზიტიური ცვლილებები შევიდა შრომის კოდექსში და ამ ყველაფერმა დაახლოვა და ჰარმონიზაცია მოახდინა ევროპულ სტანდარტებთან შეიძლება ითქვას დღესდღეობით არის პოზიტიური ნაბიჯი ამართულების გადადგმული და დამსაქმებლების ხშირ შემთხვევაში უკვე იცავენ შრომის შრომის უფლებებს და დამსაქმებლებსაც აქვთ გარანტია საკანონმდებლო დონეზე რომ დაიცვან საკუთარი უფლებები თუმცა არსებობს გამოწვევები იმ კუთხით რომ ცნობიერების დონე შრომის უფლებების მმართველებს არის ძალიან დააბალი. შესაბამისად აქ მნიშვნელოვანია ამაღდეს ცნობიერება საზოგადოების რომ მათ იცოდენ რა უფლებები გააჩნიათ ამ მმართველებით. იმ შემთხვევაში თუ კონკრეტული დამსაქმებელი დაარღობს მათ უფლებებს, იცოდენ როგორ დაიცვან საკუთარი უფლება, რა უფლებები აქვს ასეთ შემთხვევაში და ვის მიმართონ. აქ მნიშვნელოვანია ხაზე გაуშვლოთ ის იმ წლებას რომელიც შევიდა კანონში და მიიღო პარლამენტმა შრომის ინსპექციის შესახებ კანონთან შეესაბ შერომის უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელ მათ გარკვეულ წილად დაარეგული ბიზნეს სუბიექტების ამ შემთხვევაში მიდგომები მიდგომა დამსაქმებელთან და შესაბამისად ამოქმედდა ცხელი ხაზი სადაც ნებისმიერ პირს რომელსაც მიაჩნია რომ მისის შრომითი უფლებები დარღვა შეიძლება დარიკო ცხელხაზზე ამიმართოს საჩივრით და შესაბამისად დააფიქსიროთ დააფიქსირო შრომითი უფლებების დარღვევის ფაქტი შრამიტ კოდექსი შესული ცვლილებების მიხედვით შრომის კოდექსში გაჩნდა ტერმინი სტაჟირება სტაჟიორების უფლებების შესახებაც რომ გიამბოთ დიახ გარკვეულწილად ეს ძალიან დადებითი ტენდენციაა ია વિનાდან არ არსებობდა წინარე და კციეთეს ტერმინის სტაჟირება და ბუნდოვანი იყო პრაქტიკაში ვიცოდით თუ რა ფუნქცია მოვალებები ეკისრებოდა სტაჟიორს, თუმცა საკანონმდებლო რეგულაციაში რომის კოდექსში ამასთან დაკავშირებით არ იყო. ამიტომ გაიწერა დეფინიცია მოკცა კანონმდებელმა თუ რაស្ნიშნავს სტაჟიორი და რა ფუნქციები აკისრია, ასევე დასაქმებელი დაავალდებულა დაავალდებულა რომ მასთან დაწესდელობითი ხელშეკრულება შესაბამისად ის სტანდარტი რომლებიც მოქმედებს დასაქმებულ პირთან ასევე იცავს სტაჟიორის უფლებებს და შეგვმისადა სტაჟი სტაჟიორი აღმოჩნდა ის ადამიანი რომელსაც აქვს შეგვმამისის შრომის უფლებები და მას აქვს უფლება მოითხოვოს თავისი უფლებების დაცვა. ასევე მნიშვნელოვანია ყურადღება გამახვილდეს იმ ფაქტზე რომ კანონით გაიწერა თუ რამდენ ხან შეიძლება იყოს სტაჟირება, ეს არის 6 თვიდან 1 წლამდე, ამ შემთხვევაში 6 თვიანი სტაჟირება შეიძლება იყოს ანაზღაურების გარეშე და ასევე 1 წლამდე სტაჟირება შესაძლებელია ანაზღაურებადი იყოს. ამდენად მნიშვნელოვანია რომ ამ მმართლებებით იყოს ეს სტაჟიორმა თავისი უფლებები და დაიცვას და რღვეის შემთხვევაში და მიმართოს შრომის ინსპექციას. გიორგი, საქართველოსში არის ისეთი სამსახურები, რომდესაც დასაქმებული და დამსაქმებელი დებენ ზეპირ ხელშეკრულებას, მაგალითად, ძიძების შემთხვევაში. როგორია ამ დროს ძიძების დასაქმებულთა უფლებები? ხომ არ ჩებიან ისინი კანონს მიღმა? ა აღნიშნული საკითხი ჯერ კიდევ გამოწვევა, ვინაიდან არ არის რეგულაციები მსგავსი და შრომის კოდექსში ხშირ შემთხვევაში არის დისკუსია წელდება თუ არა მათზე და ასევე ხומר არის ეს მომსახურების ხელშეკრულება, შესაბამისად ჯერ კიდევ კანდალბაშიც კავშიც ჩან წერი არ გვაქვს, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც უკვე ძიძები კონკრეტულ შემთხვევაში ეთხოვენ ხელშეკრულების და ამ კონკრეტით ეთხოვენ საკუთარი უფლებების დაცვას. შესაბამისად პანდემიის დროსაც იყო აღნიშნული საკითხი და მსირება საზოგადოებაში რომ ყველას რეგულაციების გარშემო დაჩნეს ადამიანები. ბუნებრივია, ესეც დასაქმების ერთ-ერთი მიმართულება და მომსახურებას უწევენ ამ შემთხვევაში იმ ოჯახსაცაც მიყობენ და მათაც უნდა გავრცელდეს ის რეგულაციები და უფლებების დაცვა, რომელიც მნიშვნელოვანია იყოს საკანდელო დონეზე მოწესრიგებული.